საქართველოს სპორტული კარატეს ეროვნული ფედერაციის ორგანიზებით და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით ისტორიაში პირველად თბილისში პრესტიჟული საერთაშორისო ტურნირი მიმდინარეობს. შეჯიბრში 87 ქვეყნის 1200-მდე სპორტსმენი მონაწილეობს. ტურნირის პირველ დღეს თბილისი არენაზე ფინალურ ბრძოლებში გამარჯვებულები სპორტის მინისტრმა დააჯილდოვა. შალვა გოგოლაძემ ასევე სამუშაო შეხვედრა გამართა მსოფლიოსა და ევროპის ფედერაციების პრეზიდენტთან და სამსაჯო კომიტეტის უფროსთან. შეხვედრას ესწრებოდნენ საქართველოს სპორტული კარატეს ფედერაციის პრეზიდენტი და საქართველოს ნაკრების მწვრთნელი ორგზის ჩემპიონი გოგიტა არქანია. მე შევხვდი საერთაშორისო ფედერაციის პრეზიდენტს, სადაც ვიმჯერდეთ ურთიერთთანამშრომლობის გაღრმავებაზე და ამავე დროს მომავალში იმ შეჯიბრების ჩატარებაზე, რომელიც შესაძლებელია, რომ თბილისმა და საქართველოს მომასპინძლოს. პრეზიდენტისგან მივიღეთ მხარდაჭერა, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ მომავალ წლებში, როგორც მსოფლიო, ასე ევროპის ჩემპიონატების მასპინძელი გახდეს ქალაქი თბილისი. მე მქონდა შეხვედრა ბატონ მინისტრთან და ქართული კარატეს ფედერაციის წარმომადგენლებთან, სადაც მათ მადლობა გადაუხადეთ ტურნირის მხარდაჭერისთვის. ქართველებმა რეკორდულ დროში შეძლეს ტურნირის გამართვა. ძალიან მადლიერნი ვართ საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუტების, რადგან ჩვენ ყოველთვის გვაქვს მათი მხარდაჭერა. მომავალში ჩვენ გავაგრძელებთ ამ ღონისძიების ჩატარებას, ვინაიდან ძალიან ხელს უწყობს სპორტსმენების განვითარებას, მასობრიობას და რა თქმა უნდა შედეგების დადება იქნება აუცილებელი ესეთ შეჯიბრებებზე, რომელიც აუცილებლად იქნება, მე დარწმუნებული ვარ ამაში.